ტესტოსტერონი მთავარი მამაკაცური ჰორმონია, თუმცა აქვს ქალებსაც და არა თუ აქვთ, არამედ ქალების დაახლოებით 10% აქვს ჭარბი ტესტოსტერონი. ჭარბი ტესტოსტერონი რას იწვევს, რა სიმპტომები აქვს? ან ფსიქოლოგიურად როგორ არის ქალი, რომელსაც აქვს მაღალი მამაკაცური ჰორმონი და როდის ჭირდება მკურნალობა და თუ არსებობს მკურნალობა და როგორ მკურნალობთ? ამაზე ვისაუბრებ. პირველ რიგში, ვთქვათ, როგორ ამოვიცნოთ ქალი, რომელსაც მაღალი ტესტოსტერონი აქვს, ერთ-ერთი ყველაზე ხშირი სიმპტომი მაღალი ტესტოსტერონის არის ჭარბთმიანობა. ქალებს, რომლებსაც აქვთ კაცის სტილით თმიანობა, მაგალითად სხეულზე, სახეზე, ტანზე, მაგალითად მკერზე, მუცელზე, აი ეს არის მამაკაცის სტილით თმიანობა, რაც მაღალ ტესტოსტერონს ახასიათებს ხშირ შემთხვევაში და ერთ-ერთი მთავარი ნიშანია მაღალი ტესტოსტერონის. ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა ქალი, ვინც ცოტა მეტად თმიანია, აუცილებლად მაღალი ტესტოსტერონი აქვს. ზოგადად ჩვენ კავკასიელებს უფრო მეტად გენეტიკურადაც უფრო მეტად თმიანები ვართ ქართველები და ქალიც და კაციც ეს შეიძლება ნორმა იყოს, მაგრამ თუ მაინც ადამიანი გამორჩეულად თმიანია, მაღალ ტესტოსტერონზე უნდა მივიტანოთ ეჭვი. მეორე მნიშვნელოვანი ნიშანი არის ცხიმიანი კანი და აკნე. თუ ადამიანს ზედმეტად ცხიმიანი კანი აქვს და გამონაყარი, რომელიც ადვილად არ იკურნება, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი მკურნალობა ჩაიტარა ადამიანმა, შეიძლება მაინც აქვს აკნე, აი ასეთ შემთხვევაში ეჭვი უნდა მივიტანოთ მაღალ ტესტოსტერონზე. მესამე მნიშვნელოვანი ნიშანი არის არარეგულარული მენსტრუაცია. არარეგულარული მენსტრუაციაში იგულისხმება, რომ ან ხანმოკლე მენსტრუაცია, ან იშვიათად მენსტრუაცია, ან საერთოდ არ ქონდეს მენსტრუაცია ქალს. ანუ არარეგულარული თუ მენსტრუაცია, ესეც მიუთითებს, რომ მაღალი ტესტოსტერონი აქვს, ან შეიძლება ქონდეს. და თმის ცვენა ახლა არა ხშირი და ისიც რომ ვთქვათ, მაგალითად სასქესო ორგანოს ჰიპერტროფია, კლიტორომეგალია ქვია მაგალითად. ეგ ახლა ძალიან მომატებული უნდა იყოს ტესტოსტერონი, რომ ეგეთი სიმპტომები ქონდეს, იშვიათია ეგეთი შემთხვევა, მაგრამ მაინც ხდება. ასევე ქალები, რომლებსაც მუცელში უფრო მეტი ცხიმი აქვს, ანუ მუცელი, როცა იმატებენ წონაში, მუცელი ეზრდებათ პირველ რიგში. ესეც მიუთითებს ტესტოსტერონის მაღალ დონეზე. ზოგადად ქალების ცხიმის გადანაწილება არის, რომ ანუ გვერდებში და სხეულის ქვედა ნაწილში უგროვდებათ უფრო მეტად ცხიმი და თუ უფრო მეტად მუცელში ხდება, მაშინ ტესტოსტერონის მაღალ დონეზე მიუთითებს და უნაყოფობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიმპტომია კიდე, რადგან მაღალი ტესტოსტერონი ხშირად არის ასოცირებული პოლიცისტურ საკვერცხის სინდრომთან და მოკლედ ეს მაღალი ტესტოსტერონი ხელს უშლის ქალის სასქესო ჰორმონების ნორმალურ ფუნქციონირებას და მერე იწვევს ამიტომ უნაყოფობას და ეგ პრობლემა. ფსიქოლოგიური კუთხით არსებობს თუ არა განსხვავებები? კი, არსებობს, ბევრ შემთხვევაში არსებობს. მოკლედ, ახლა როგორ და მაგასაც ვიტყვით, ოღონდ ჯერ ვთქვათ, აი როგორ წარმოვიდგინოთ ტესტოსტერონი საერთოდ რა არის. ტესტოსტერონი არის ჰორმონი, ჩათვალეთ რომ არის პატარა მოლეკულები, პატარა რაღაცები მოკლედ რაც დადის სისხლში და აქვს ესეთი თვისება, რომ ტვინშიც აღწევს. ამ ტესტოსტერონის დიდი ნაწილი არის დაკავშირებული ცილებთან და ეს დაკავშირებული ცილებთან ეგ ტესტოსტერონი არის უძლური. ანუ ვერაფერს ვერ აკეთებს. მაგრამ არის თავისუფალი ტესტოსტერონი და ეს თავისუფალი ტესტოსტერონია, რომელიც ტვინშიც აღწევს და იწვევს ცვლილებებს. და ამიტომ მნიშვნელოვანია თავისუფალი ტესტოსტერონი რამდენი აქვს ქალს. ანუ შეიძლება ტესტოსტერონი ქონდეს ნორმაში, მაგრამ თავისუფალი საერთო ტესტოსტერონი ქონდეს ნორმაში, მაგრამ თავისუფალი ტესტოსტერონი ის ტესტოსტერონი, რომელიც აქტიურია, ის ქონდეს მაღალი და მაინც ქონდეს ქალს სიმპტომები. პირიქითაც შეიძლება, რომ საერთო ტესტოსტერონი ქონდეს მაღალი, მაგრამ ეს ფუნქციური თავისუფალი ტესტოსტერონი ქონდეს დაბალი ან ნორმის ფარგლებში და ქალს არანაირი სიმპტომები არ ქონდეს. ამიტომ როცა ტესტოსტერონის კვლევა აკეთდება, თავისუფალი ტესტოსტერონი განისაზღვრება ხოლმე ცალკე, რომ დადგინდეს, კი შეიძლება ნორმაში ქონდეს ან მაღალი ქონდეს ტესტოსტერონი, მაგრამ მოფუნქციონირე ფორმა როგორ აქვს, რომ განისაზღვროს ამ ადამიანის ორგანიზმში რა ხდება რეალურად. ახლა რა სიმპტომებს იწვევს მაღალი ტესტოსტერონი, როცა ტვინში ხდება? აგრესიას, უფრო მეტად ადვილად აგრესიული ხდება ქალი, ანუ ადვილად გაღიზიანებადობა, ხასიათის ცვლილება, ანუ ადვილად რომ ეცვლება ხასიათი ადამიანს
შფოთვის გაძლიერება მაღალმა ტესტოსტერონმაც იცის და დაბალმა ტესტოსტერონმაც, ანუ ორივე იცის, მაგრამ მაინც მაღალ ტესტოსტერონის მნიშვნელოვანი ნიშანი არის. ლიბიდოს მომატება შესაძლებელია. ხო, აქ საინტერესო ისაა, რომ ტესტოსტერონი კაცებშიც და ქალებშიც სქესობრივ ტოლვაზე პასუხისმგებელია, ან ლიბიდოზე. და ქალს როცა მაღალი აქვს ტესტოსტერონი, ხო, ლოგიკური არის, რომ უნდა მოემატოს ლიბიდოც და მაგრამ ასე არ ხდება ყოველთვის. დაახლოებით 50% შემთხვევაში კი შეიძლება მომატებული კონდეს ლიბიდო ქალს, როცა მაღალი ტესტოსტერონია, მაგრამ დაახლოებით 30-40% შემთხვევაში პირიქით უკვე იცდება. ასეთ ქალები, ასე ვისაც ტესტოსტერონი მაღალი აქვს, არიან ხოლმე უფრო ადვილად იღებენ რისკიან გადაწყვეტილებებს. უფრო თავდაჯერებულებიც ჩანან, უფრო თავდაჯერებულებით ჩანან არიან კიდევაც და უფრო შეჯიბრებითობაშიც მონაწილეობენ. აი უფრო ესეთი მამაკაცური ქალები არიან, მოკლედ, გულისხმობ აი იმ სფეროებში ლიდერობენ ხოლმე, რაშიც ზოგადად კაცები დომინირებენ. შეიძლება იყოს მენეჯმენტი, მმართველობა და ასეთ სფეროებში. შესაძლებელია ისიც, რომ ქალს კონდეს მაღალი ტესტოსტერონი, ცოტათი მაღალი ტესტოსტერონი, ეს სიმპტომები კონდეს, აი დომინაცია, თავდაჯერებულობა, უფრო მეტად თავდამსხმელი ტიპი იყოს, მოკლედ, არა ესეთი არა დამყოლი, ანუ ეგეთი ადამიანები არიან კიდე უფრო მეტად ანუ არა შემგუებელი, არა სტატუს კოს რო არ ეგუებიან, ან მოცემულობას არ ეგუებიან, აი ეგეთი ადამიანები არიან და ეს დამახასიათებელია, მოკლედ, მაღალი ტესტოსტერონისთვის შეიძლება სხვა სიმპტომები საერთოდ არ ქონდეს, მარტო ეს სიმპტომები ქონდეს, ნიშნები სიმპტომებიც არ არის, უბრალოდ მისი მახასიათებელია. და ეგ პრობლემა არ არის, არ ითვლება. პრობლემად იქამდე, სანამ ადამიანს ყოველდღიურ ცხოვრებაში ხელს არ უშლის. და თავარი განსაზღვრებაც რითიც ისაზღვრება, რომ ან როგორ უნდა ვთქვათ, რომ როდის სჭირდება ადამიანს მკურნალობა ტესტოსტერონის, როცა აქვს მნიშვნელოვანი სიმპტომები, მაგალითად ეგრე ჭარბთმიანობა, მენსტრუალური პრობლემები, მნიშვნელოვანი აკნე და ან ინსულინრეზისტენტობაც, რომელიც ხშირად არის მაღალ ტესტოსტერონთან ასოცირებული, ან თუ აქვს მაგალითად დეპრესია, ხასიათის ცვლილებები, ძლიერი შფოთვა და ეგეთი სიმპტომები, ანუ თუ ადამიანის სიმპტომები აწუხებს, მაშინ ჭირდება მკურნალობა. თუ არაფერი არ აწუხებს, მშვენივრადაა, თუნდაც კონდეს მაღალი ტესტოსტერონი, ეგ პრობლემა არ არის. ეხლა ვთქვათ, რა იწვევს მაღალ ტესტოსტერონს ყველაზე ხშირად ქალებში, ხო? ყველაზე მთავარი გამომწვევი არის პოლიცისტური საკვერცხის სინდრომი. პოლიცისტური საკვერცხის სინდრომი არის პასუხისმგებელი ტესტოსტერონის მომატების დაახლოებით 80% შემთხვევაზე, ანუ უზომოდ დიდ პროცენტზე არის პასუხისმგებელი. პოლიცისტური საკვერცხის სინდრომი რა არის, მოკლედ? ჩვენ გვაქვს, იცით, ინსულინი, ინსულინი აუცილებელია იმისთვის, რომ გლუკოზა შევიდეს უჯრედებში და ინსულინი მოქმედებს, მოკლედ, და ინსულინის მოქმედება ზოგჯერ ირღვევა. ანუ ინსულინი ეფექტურად ვეღარ მუშაობს და ვეღარ შეყავს გლუკოზა უჯრედებში. დაახლოებით რო წარმოიდგინოთ არის რომ თუ გასაღები და კარს ვეღარ აღებ, როგორც აღებდი ესე. და შენ რას აკეთებ? როცა გაქვს ძალიან ბევრი კარი, ძალიან ბევრი გასაღები, ცდილობ რომ რაც შეიძლება მეტი გასაღები დამზადო, რომ მოარგო იქნებ რომელიღაცა ამ კარებებს რა. აი ესე აკეთებ ზუსტად ინსულინი, რომ როცა ეფექტურად ვეღარ მუშაობს და კარს ვეღარ აღებს ინსულინი, მეტი და მეტი ინსულინი გამოიყოფა. აი ეს მეტი და მეტი ინსულინი მოქმედებს ტესტოსტერონზე. მეტი ინსულინი ტესტოსტერონის მომატებას იწვევს. მეტი ინსულინი ღვიძლში იმ ცილების სინთეზის ნაკლებობას იწვევს, რომელიც აუცილებელია, რომ ტესტოსტერონს შეუკავშირდეს და შებოჭოს და განეიტრალოს და ამიტომ ქალს ტესტოსტერონი მომატებული აქვს.
ეს მეტი ინსულინი სასქესო ქალის სასქესო ჰორმონების დარღვევას იწვევს და ამიტომ არის რომ მენსტრუალური ციკლის დარღვევები აქვს ადამიანს ქალს და შეიძლება უნაყოფობა ქონდეს ანუ თავარი არის ინსულინი რეალურად ანუ ინსულინის პრობლემა შევა და არის ფიქრობს ადამიანმა რომ ეს ინსულინის პრობლემა ხომ შეიძლება იფიქრო რომ აი ასაკში ხო ჩდება ეგ უფრო მეტად არა არ ჩდება ასაკში გარდატეხის ასაკში ჩდება ხშირად გარდატეხის ასაკში აქვს ინსულინ რეზისტენტობა გოგონებს ხშირად მაშინ განსაკუთრებით მაშინ როცა მათ ოჯახის წევრებს ჰქონდათ დიაბეტი ან მნიშვნელოვანი ინსულინ რეზისტენტობა ანუ ძალიან ღრმა ასაკიდან ადრეული ასაკიდან იწყება ეს პრობლემები და მე ვითარდება მაგიტო პოლიცისტური საკვერცხის სინდრომი პოლიცისტური საკვერცხის სინდრომის გამოვლინება უკვე მაღალი ტესტოსტერონი ანუ მაღალი ტესტოსტერონი ჯერ თავიდან მაღალი ტესტოსტერონი კი არა გვაქვს ჯერ თავიდან პოლიცისტური საკვერცხის სინდრომი გვაქვს და მერე გვაქვს მაღალი ტესტოსტერონი მოკლედ აი ეს არის მთელი მუღამი ესე ვთქვათ ამიტომ მკურნალობის მთავარი კომპონენტი არის რომ ვუმკურნალოთ პოლიცისტურ საკვერცხის სინდრომს ვუმკურნალოთ ინსულინ რეზისტენტობას შეიძლება ტესტოსტერონი მომატებული იყოს თანდაყოლილი თირკმელთა ჯირკვლის ჰიპერპლაზიის გამო, სიმსივნეების გამო, კუშინგის სინდრომის გამო და საერთოდ შეიძლება ვერასდროს ვერ გავიგოთ რატო აქ ადამიანს მაღალი ტესტოსტერონი და ჭარბთმიანობა 5-10% შემთხვევაში შესაძლებელია მაგრამ როგორც წესი ყველაზე ხშირად არის ასოცირებული პოლიცისტური საკვერცხის სინდრომთან. ახლა რა არის მკურნალობა? მთავარი მკურნალობა ამ დროს არის ხოლმე კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივები. კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივები ინიშნება ხოლმე რამდენიმე წლის განმავლობაში და აქ და მნიშვნელოვნად აკლებინებს მოკლედ ამ ტესტოსტერონის დონეს ქალებში კანი უმჯობესდება, ეს თმიანობის პრობლემაც მცირდება, ეს მენსტრუალური ციკლიც რეგულირდება და ჯამში ეს კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივები ოქროს სტანდარტია მოკლედ მკურნალობის ამ ეტაპზე მინიშნება ესე. ახლა კითხვა არის ხოლმე რომ ეს ორალური კონტრაცეპტივები რომ სიმსივნეების რისკს ზრდის, მკერდის კიბოს რისკს ზრდის, საშვილოსნოს ყელის კიბოს რისკს და მაშინ რატო ვნიშნავთ? ამაზე პასუხი არის ორი. ერთი ის რომ ეს რისკის გაზრდა ძალიან მცირეა და ეს ანუ სარგებელი უფრო მეტია ვიდრე რისკი და მეორე არის კიდე რომ ეს რისკი შექცევადია, მაგალითად თუ კი ამ ორალურ კონტრაცეპტივებს ქალი დაიწყებს 20 წლის ასაკში და დაახლოებით 10 წელი დალევს 35 წლამდე 35 წლის მერე თუ აღარ დალევს ამ სიმსივნის მკერდის კიბოს სიმსივნის რისკი შემცირდება 10 წლის განმავლობაში გაუტოლდება ჩვეულებრივ პოპულაციას ანუ ეს რისკი შექცევადია ეს ერთი მეორე საკითხი არის რომ კი ამ მკერდის კიბოს რისკს ზრდის ცოტათი იმისი საშვილოსნოს ყელის კიბოს რისკს ზრდის ცოტათი მაგრამ ენდომეტრიუმის კიბოს რისკს კოლორექტალური კიბოს და საკვერცხების კიბოს რისკს ამცირებს ანუ მარტო ცალსახა რისკი არ არის პირიქით სამგერო სარგებელიც მოაქვს თუმცა კი მე მაგალითად მეტად სიფრთხილით მოვეკიდებოდი ამ საკითხს ვინაიდან ის რომ თქვათ ენდომეტრიუმის კიბო უფრო მეტად ასაკში ჩდება და იგივე საკვერცხებისაც და შემდეგ და იმ მკერდის კიბოს რისკი განსაკუთრებით ვისაც გენეტიკაში აყავს ადამიანი ვისაც მკერდის კიბო ქონდა თუ ესეთი არის მაშინ რა თქმა უნდა ჯობია რომ ორალური კონტრაცეპტივები ან ძალიან სიფრთხილით დალიოს ან არ დალიოს მეორე მნიშვნელოვანი მკურნალობა არის ინსულინ რეზისტენტობის მკურნალობა. ინსულინ რეზისტენტობის მკურნალობა ძირითადად მეტფორმინით ხდება. მეტფორმინი მოკლედ ეგეც პირველ რიგის მკურნალობად მიიჩნევა. სპირონოლაქტონები, რომელიც არის ანდროგენების საწინააღმდეგო მოკლედ და ეგეც შეიძლება გამოიყენოს ადამიანმა როგორც სიმპტომების კონტროლისთვის. ოღონდ მაგასთან სიფრთხილეა საჭირო და სიმპტომის არსებობის შემთხვევაში გამოიყენება მოკლედ შარდმდენია ეგ და ხანგრძლივი მიღებისას ექიმის კონტროლი და მეთვალყურება საჭიროა.
წონაში კლება მნიშვნელოვანია, ვარჯიში მნიშვნელოვანია და ინსულინ რეზისტენტობის კონტროლი ძალიან მნიშვნელოვანია. და ინოსიტოლი, ესეთი საკვები დანამატი არსებობს, რომელსაც ასევე აქვს აუმჯობესებს ინსულინის მგრძნობელობას და სუსტი ანდროგენების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს. თუთიასაც შეიძლება კონდეს რაღაც აზრი, დიჰიდროტესტოსტერონი გადაყავს დიჰიდროტესტოსტერონად გარდაქმნას უშლის ხელს, მოკლედ მცირედით, თუმცა რამე მნიშვნელოვანი სხვაობა არ აქვს, მაგრამ როგორც დანამატი და როგორც დამხმარე საშუალება შესაძლებელია მისი გამოყენება. ბერბერინსაც იყენება ხოლმე როგორც ინსულინ რეზისტენტობის გამოუმჯობესებელი და ინსულინის მგრძნობელობის გამოუმჯობესებელი. აი ეს არის მოკლედ რაც გვაქვს და რაც ვიცით მაღალ ტესტოსტერონზე. ჯამში მოკლედ მიდგომა ასეთია, რომ თუ სიმპტომები გვაქვს, მაშინ მკურნალობთ, თუ არა და თუ არაფერი არ ფუჭდება, ვანებებთ თავს, უბრალოდ ადამიანის ესეთი ვარიაცია. ტესტოსტერონის ნორმა ქალებში საერთოდ ტესტოსტერონი მიიჩნევა ხოლმე 15 და 70-მდე, კაცების იწყება 240-დან, ანუ ძალიან დიდი სხვაობა კაცებს და ქალების ტესტოსტერონის შორის, უზარმაზარი სხვაობა. ეს იყო რის თქმაც მინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ, აი ეს იქნება თქვენი სოლიდარობის გამოხატულება ჩემს მიმართ და თუ მოგწონთ ეს რაც ვაკეთებ და ხელშეუწყობს რომ განვითარდეს არხი და ამისთვის მადლობა თქვენი ინტერესისთვის.